აუდიტმა თამაშა ასწია. სამინისტროების შემდეგ აღმავალი ხაზი პრეზიდენტის ინსტიტუტთან შეჩერდა. ლაშა თორდიამ ორი პრეზიდენტის ხარჯები დათვალა და ხარვეზებიც აღმოაჩინა. აუდიტის მასალებში მიხეილ სააკაშვილის 3 წელი და გიორგი მარგველაშვილის პრეზიდენტობის თვენახევარი მოხვდა. მასალებს პროკურატურა შეისწავლის. ლაშა თორდიას უწყებამ დაასკვნა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის საქმიანობა და ფინანსური ოპერაციები შესაბამისობაში არ მოდის მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნებთან. Упро კონკრეტულად თუ რაში და რატომ ხარჯავდა თანხებს წლების განმავლობაში პრეზიდენტის ადმინისტრაცია, მას ახლა სოფო ოხანაშვილი აგვეხსნის. Ერთ-ერთი პირველი დარღვევა, რაზეც სახელმწიფო აუდიტი საუბრობს, ეს არის 2012 წელს მიულინების ნაწილში აღმოჩენილი უზუსტობები. შემოწმებამ აჩვენა, რომ დაახლოებით მილიონი ლარით არის არასამართლიანად გაზრდილი მიულინების სახსრები. Ასევე დასკვნაში ვკითხულობთ იმასაც, რომ ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ბუღალტრული ანგარიშგება და ანგარიშები დგებოდა დაგვიანებით, შესაბამისად და ამის გათვალისწინებით სახელმწიფო აუდიტი ვერ დარწმუნდა 1,060,000 ლარის სამიულინებო ხარჯების სიზუსტესა და კანონიერებაში. საქართველოს პრეზიდენტის 2005 წლის ბრძანებულების შესაბამისად ქვეყნის პირველი პირის საზღვარგარეთ მივლინებისთვის სადღეღამისო ნორმის დანამატად განსაზღვრული იყო $300 ექვივალენტი. 2011 წელს ამ ბრძანებულებაში შევიდა ცვლილება და იმავე წელს საქართველოს პრეზიდენტმა გამოსცა სამართლებრივი ინდივიდუალური აქტი, რომლის მიხედვითაც ეს ნორმა, ანუ დანამატი, რომელიც მანამდე $300 იყო განსაზღვრული, $900 განისაზღვრა. აუდიტის შესამოწმებელ პერიოდში გაზრდილი სადღეღამისო ნორმის დანამატით დახარჯული თანხა ჯამში შეადგენს 239,700 ლარს. აუდიტორები ამბობენ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ისინი მართლმომიერად არ მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტის მივლინებისთვის სადღეღამისო ნორმის დანამატის გაზრდილი ოდენობით ხდებოდეს ხარჯვა და ეს პოზიცია მათ დასკვნაშიც აქვთ ასახული. Კიდევ ერთი დარღვევა, რაზეც საუბრობენ სახელმწიფო აუდიტის წარმომადგენლები, ის არის, რომ ხშირ შემთხვევებში ფაქტობრივ ხარჯად არის აღიარებული ისეთი დანახარჯები, როგორიც არის დამატებითი ხარჯები, შემთხვევითი ხარჯები და ასევე სხვა ხარჯები. ჯამში აუდიტის პერიოდში, რომელიც მოიცავს 3 წელს, 2011, 12 და 13 წელს, ადმინისტრაციის მიერ მივლინების ქვემუხრით ჩამოწერილი იყო 437,000 ლარის ოდენობის გაუშიფრავი ხარჯები. დასკვნაში ასევე ვკითხულობთ, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ ვიზიტების მომზადებისას წინასწარი სამუშაოების მოსამზადებლად პროტოკოლი სამსახურის თანამშრომლების მივლინებისთვის გამოყოფილი თანხები ხშირ შემთხვევაში აღემატება, მნიშვნელოვნად აღემატება იმ ნორმას, რომელიც პრეზიდენტის ბრძანებულების მიხედვით არის დამტკიცებული და დასკვნაში არის რამდენიმე მაგალითი მოყვანილი. ჩვენ ერთ-ერთ შემოგთავაზებთ. ეს მაგალითი მოიცავს 2012 წლის აპრილის პერიოდს, 2012 წლის 26-დან 30 აპრილის ჩათვლით არაბეთის გაერთიანებულ საემირეოებში მივლინებით გაემგზავრა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მთავარი მრჩეველი და მისთვის ამ ქვეყანაში ბრძანებულების მიხედვით სადღეღამისო ნორმა შეადგენს $159. შესაბამისად, 4 ღამისთვის ეს თანხა უნდა ყოფილიყო $636, თუმცა როგორც აუდიტის შემოწმებამ აჩვენა, ფაქტობრივად გახარჯული თანხა ბრძანებულებით გაწერილ ნორმას 7-8 ჯერ აღემატება. დასკვნაში, რომელიც აუდიტმა მოამზადა, ისიც არის აღნიშნული, რომ ადმინისტრაციიდან ვერ მიიღო დასაბუთებული პასუხი ამ და სხვა შემთხვევებში, თუ რატომ ხდება ისე, რომ ხშირად ხარჯების ანაზღაურება ხდება ფაქტობრივი დანახარჯების მიხედვით. აქვე უნდა ვისაუბროთ კიდევ ერთ დარღვევაზე, რაზეც საუბრობს სახელმწიფო აუდიტი. ისინი არაეფექტურად მიიჩნევენ ისეთ ხარჯებს, რომლებიც გაწეულია მივლინებებისთვის, ისეთი მივლინებებისთვის, რომლებიც გაურკვეველი მიზეზის გამო და დაუსაბუთებლად მოგვიანებით ჩაიშალა. რამდენიმე მაგალითი ყავთ მოყვანილი აუდიტორთა ჯგუფებს დასკვნაში. ძირითადად ისინი 2012 წელზე საუბრობენ. ჩამოთვლილია ისეთი ქვეყნები, სადაც წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდა, თუმცა არ ჩატარებულა, საბოლოოდ არ განხორციელებულა ვიზიტი. ასეთი ქვეყნებია: სომხეთი, ტაილანდი, სინგაპურის რესპუბლიკა, არაბეთის გაერთიანებული საემირეობები და ბელგიის სამეფო. აუდიტის დასკვნის მიხედვით, აი ასეთი ტიპის მივლინებების, განუხორციელებელი მივლინებების მოსამზადებელი სამუშაოებისთვის ჯამში დაიხარჯა $182,000. აქ უნდა ითქვას ისიც, რომ როგორც უკვე
ქვენთვის ცნობილია დასკვნაში ძირითადად შესწავლილია 2011, 12 და 13 წელი და დასკვნის მიხედვით პასუხისმგებელი პირები ამ ანგარიშგების შესახებ არიან ისინი, ვინც იმ პერიოდში იმყოფებოდნენ და იყვნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის სამსახურის ხელმძღვანელები. Მათ შორის სამი პირია დასახელებული, ეს არის დავით ყეშელაშვილი, ანდრო ბარნოვი და ლაშა აბაშიძე. Ჩვენ დღეს დავუკავშირდით ლაშა აბაშიძეს და ანდრო ბარნოვს. Ლაშა აბაშიძეს კომენტარი არ გაუკეთებია, ანდრო ბარნოვი კი მოკლე განმარტებით შემოიფარგლა. Ну, сари, в принципе, ши тема, ромазат чегуля идеон юристема им желон ту рагаца нормативу базаши асет куат каму састоруглат миачният, каму васторон, маграм факты и сари слон администрация хенцонолубда им нормативу ли базит ромели сарсеуда да тресс сарсеус. Ჩვენ დავუკავშირდით დღეს ასევე სახელმწიფო აუდიტს, მათ დღეს კომენტარი არ გაუკეთებიათ, თუმცა სავარაუდოდ ისინი ამ კონკრეტულ დასკვნასთან დაკავშირებით განმარტებებს ხვალ გააკეთებენ და აქვე გეტყვით იმასაც, რომ დასკვნა, რომელიც ეხება პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გაწეულ ხარჯებს და სადაც განსაკუთრებული აქცენტი, ერთ-ერთი განსაკუთრებული აქცენტი მივლინებების ნაწილს ეთმობა უკვე პროკურატურაშია გადაგზავნილი.